შუახევში კულტურის სფეროს წარმომადგენლებს აჭარის კულტურის მინისტრი შეხვდა. გაცნობით შეხვედრაზე ისაუბრეს არსებულ მდგომარეობასა და გამოწვევებზე. დაიგეგმა კადრების გადამზადება, ასევე სხვადასხვა ინსტრუმენტზე მასტერკლასების ჩატარება და ფესტივალების გამართვა. ისაუბრეს კულტურის სფეროს ღვაწლმოსილი წარმომადგენლების სახალისებისა და ჯილდოების გადაცემის საკითხზეც. შეხვედრის ფარგლებში მინისტრი ანსამბლ ნაის რეპეტიციას, ასევე ანსამბლების ფესვებისა და ჭვანას საჩვენებელ კონცერტს დაესწრო. მე ჩამოვალ და მას ჩვენ გავაცანით ჩვენი შედეგები, ჩვენი მიღწევები, ამასთან ერთად მოკრძალებულად ვესაუბრეთ იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომლის წინაშეც დღესდღეობით ადგილობრივი ძალებით ვერ შევძლებთ ხოლმე გამკლევებას. იყო საფუძვლიანი დაპირებები. რა თქმა უნდა, კულტურის სამინისტრო იქნება თავის სიმაღლეზე, რომ ამ შემოქმედებით ჯგუფებს დაუჭიროს მხარი, განვითარდეს კიდევ უფრო მეტად და მეტი შესაძლებლობები ჰქონდეთ, რადგანაც საჭიროა სივრცეები, ახალი სივრცეები, ახალი ფესტივალები იმისათვის, რომ საერთოდ ამ მიმართულებით იყოს უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ინტერაქცია და ჩართულობა.